მარკო რუბიო თავისი ბუნებით, თავისი ბიოგრაფიით და ისტორიით არის სერიოზულად ანტიკომუნისტი და სერიოზული რუსოფობი. მისთვის რუსეთთან ურთიერთობის გადატვირთვა და ასე შემდეგ არის წარმოუდგენელი, მაგრამ დღეს ჩვენ რასაც უყურებთ ყველანი ერთად, ამას პირობითად შეიძლება დავარქვათ პუტინისთვის სახის შენარჩუნების ოპერაცია მოქმედებაში. რატომ ხდება ახლა ეს ყველაფერი? არავისთვის ცნობილი არ არის, რომ ტრამპი და ის ჯგუფი, რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში, მისი ასე ვთქვათ დამოკიდებული და ეგრეთ წოდებული გეშეფტნაია დიპლომატია არსებობს ესეთ თემა, რომელიც არის ორიენტირებული მხოლოდ მოგებაზე. გამომდინარე იქიდან, რომ უკრაინაში, ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, უკრაინაში ტრამპმა და ამერიკის შეერთებული შტატების გარკვეულმა ჯგუფებმა მიაღწიეს იმას, რაც ჭირდებოდათ, მათ შორის ეს წიაღისეული და ასე შემდეგ და კიდე ჭირდებათ ენერგეტიკა და სხვა დანარჩენი და ეხლა დგას რიგში რუსეთი. რუსეთი, რომელიც განუზომლად დიდ არის. მიიღო ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ყველაზე წაუგებელი. კი ბატონო, ესე თამაშობენ ყოველთვის ეგენი. რასაკვირველია, თქვენ აბსოლუტურად მართალით ვით იმ ქვეყნების ხარჯზე, რომელიც სამწუხაროდ ახალი გეოპოლიტიკური ვითარება დგება, მსოფლიო ახალი გადანაწილებას უყურებთ ყველანი ერთად და ვფიქრობ აუცილებელია რომ ჩვენ მოვახერხოთ ისეთ სიტუაციაში მოხვდეთ, რომ არ დავინგრეთ და არ გავნადგურდეთ და ასე შემდეგ. გარკვეულწილად ჩვენი ხელისუფლება რასაც აკეთებს, არ არის, თქვათ, ჭკუას მოკლებული და ცუდი არ არის. ეხლა რას აკეთებს ტრამპი? ტრამპს აუცილებლად სჭირდება რუსეთთან ურთიერთობა და ტრამპს იმედი აქვს, რომ შეძლებს რუსეთთან ურთიერთობის ისე გადალაგებას, რომ ის რუსული ბუნებრივი სიმდიდრეები, რომლებიც დღეს ფაქტიურად არის რუსეთის ხელში, მაგრამ ვერ მიდის, ვერსად ისე როგორც უნდა მიდიოდეს. უომრად მოხდება. უომრად მოხდება მის ხელში, ეს ხო ღია უკვე ამას ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თუ კი აინტერესებს ნახოს, რაზე არის საუბარი. ტრამპი თავაზობს, რომ კი ბატონო, დაგიბრუნებთ ამ პრემიუმ ბაზრებს, თქვენს ასე ვთქვათ, ნავთობი, გაზი, ალმასები და ასე შემდეგ, ოღონდ დისტრიბუცია იქნება ამერიკაში. წილში ჩანს. არა, დისტრიბუცია პლუს ამასთან ყველაფერთან ერთად. ეხლა ჩვენთან სამწუხაროდ ამას არ აქცევენ ყურადღებას, არა და ძალიან სერიოზული საკითხია. მაგალითად, ჩინეთი რა ფასში იღებს რუსულ გაზს, იცით? ძალიან იაფად როგორც იმ ფასში, რასაც რუსეთი აწვდის საკუთარ მოსახლეობას. და იმაზეც კი ესაუბრებიან, რომ უფრო დამიკელია ეს ფაქტურად ძარცვაა რუსეთის დღეს. იმიტომაც არის გაზპრომი ისეთ მდგომარეობაში, რომ გაკოტრების პირას არის. ეს თუ მოხდა და ამის დიდი სურვილი აქვს, რატო ხა? ეს არის არა მხოლოდ ტრამპის გადაწყვეტილება, მთლიანად ამერიკის ელიტის. ერთი წამით რო წარმოვიდგინოთ, რომ თუ ამერიკელებმა ეს ხელიდან გაუშვეს და რუსეთი საბოლოო ჯამში ისედაც უკვე ძალიან არის მიმული ვარ, ჩაუვარდა მკლავებში ჩინეთს. საერთოდ ხო უნდა წარმოვიდგინოთ ესეთი ვარიანტი. ერთწუთს წარმოვიდგინეთ, ჩინეთი, ესეთი უნარიანიერი ხა, ჩემი უზარმაზარი პატივისცემა ვთქვათ, სხვა ერებსაც და ასე შემდეგ, მაგრამ ჩინეთი ეს არის მსოფლიო ხო, ეს არის ცალკე ცივილიზაცია, ეს არის მსოფლიო ქარხანა